ჯეფ ბეზოსს თქვა 2-ოც სიტყვა, ეს არის ადამიანი, რომელსაც სურდა შეექმნა მსოფლიოს ყველაზე დიდი წიგნის მაღაზია. ყველაფერი დაიწყო ამით, ამაზონიც დაიწყო ამით, ცხადია. გვენებითის ერთ-ერთი იყო გადარჩენილთაგან, რადგან .com-ის ბაბლს, ანუ საპის ბუშტის გასქნობას გადაურჩა და გარკვეულწილად ამიტომაც იყო ის დიდი კომპანია, მაგრამ ყველაფერი მაინც დაიწყო ამაზონით და ამაზონის გახსენებაზე ერთი ძალიან საინტერესო ინტერვიუ გავახსენდა, რომელიც ჯეფ ბეზოსმა წლების წინ, ამის 15-20 წლის წინ მისცა ერთ-ერთ ამერიკულ შოუს, მაშინ ამაზონი მომგებიანი კომპანიაც არ იყო და ზოგადად ეს წამყვანი ეს ფულის წვის ეტაპზე იყო და ყოველთვის რასაკეთებს სტარტაპი იყო და ადამიანი წამყვანი, რომელიც მას ეკითხებოდა, კითხოს რასაკეთებს, სათხარჯავთ ამის ფულსა, რასაც ნუ ჯეფ ბეზოსს ძალიან უცაური რეაქცია ჰქონდა და თან ეს სტარტაპი იყო, მაშინ ამაზონი ვინ წარმოიდგენდა, რომ ამხელა მასშტაბებს მიაღწევდა, მინდა რომ ჩვენს მაყურებელს შევთავაზოთ ეს ძალიან საინტერესო ვიდეო. ერთი რამ ვერ გამიგია, კომპანია ხო რამდენიმე მილიარდადაა შეფასებული. დიახ. მაინც ყოველთვის როცა გაზეთს ვიღებ, კითხულობ, რომ ეს კომპანია ყოველ წელს უფრო მეტ ფულს კარგავს ვიდრე წინა წელს. ამაზონი მოგებაზე არასოდეს გასულა. დიახ, ასეა. რატომ, როგორ? ახლებური მათემატიკისავით არის, არა? ნამდვილად ასეა. იცით რა, ჩვენ გასულ წელს 12 მილიარდი დოლარი დავკარგეთ და საქმე შესანიშნავად გვაქვს. ჩვენს შესახებ სარკასტულ მულტფილმებსაც კი იღებენ. ეს ახალი ფენომენი არ არის, ჩვენ გამორჩეულად ცნობილი კომპანია ვართ, რომელიც მუდამ ზარალზეა, რადგან ჩვენ მომავალში ვახდენთ ინვესტირებას. თავად ეს უცნაური არ არის, რადგან ასე სხვა კომპანიებსაც გაუკეთებიათ წარსულში, მაგრამ აქ განსხვავებული მასშტაბებია. გასაგები, ანუ თქვენ რეინვესტირებას ახდენთ. დიახ, ასეა.